თავდაპირველად თამარ ჟვანია საკუთარი გადაწყვეტილებით დატოვა თანამდებობა. აღნიშნული შესახებ ინფორმაცია უკვე გადაგზავნილია საქართველოს პარლამენტში. Როგორც მოგეხსენებათ, თავდაპირველად თამარმა მის საკუთარ Facebook გვერდზე აწერა ინფორმაცია საზოგადოებისთვის და ამ განცხადებაში ისაუბრობს მის გადაწყვეტილების შესახებ, ასევე საუბრობს მის სამომავლო ძეგლთან დაკავშირებით, ამასთან დაკავშირებით. Მეც არ გავაკეთებ მეტ კომენტარს, იმიტომ რომ ამ განცხადებით ყველაფერი უკვე არის ნათქვამი. Რაც შეეხება საარჩევნო ადმინისტრაციას, საარჩევნო ადმინისტრაცია ქალბატონ თამარს უხდის ძალიან დიდ მადლობას იმ თავდაუზო გამშრომისთვის, რაც მან გასწია ამ 8 წლის განმავლობაში საარჩევნო ადმინისტრაციაში. Როგორც თქვენ იცით, ამ წლის განმავლობაში იყო არაერთი სირთულე, არაერთი გამოწვევა, მაგრამ ჩვენ ყველა ერთად შევძელით და გადავლახეთ აღნიშნული პრობლემები. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ასევე ქალბატონ თამარს იმ გამძლეობისთვის და იმ თმენისთვის, რაც მან გამოავლინა ამ ბოლო თვეების განმავლობაში. Უსურვებთ წარმატებას მას მომავალ საქმიანობაში. Როგორც თქვენ უკვე იცით, ის უბრუნდება საერთაშორისო პოზიციას, ის აგრძელებს მუშაობას საერთაშორისო ორგანიზაციაში. Ხოლო რაც შეეხება საარჩევნო ადმინისტრაციას, მინდა მოგახსენოთ, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია არის ძალიან ძლავრი, ძლიერი და გამართული ინსტიტუცია. Ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას. Თქვენ იცით, რომ ჩვენ წარსულში თქონდა მსგავსი ტიპის გამოწვევა, თუმცა როგორც ადრე, ასევე ეხლაც მზად ვართ იმისათვის, რომ გავაგრძელოთ მუშაობა. Როგორც თქვენ იცით, განახლებული საარჩევნო კანონმდებლობის შესაბამისად აირჩევა ახალი ხესკოს თავმჯდომარე. Ჩვენ ველოდებით მას, ველოდებით ახალ კომისიის წევრებს, რომ მათთან ერთად შემოდგომაზე უკვე შევძლოთ და ჩავატაროთ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი არჩევნები საქართველოში.